პლუს 1 სამი კინემატოგრაფისტი კინოანატომიის სტუდიაში. დღეს ჩვენთან არის ორი კინემატოგრაფისტი. მიხარია რომ ესეთი თავისუფალი სივრცე დღეს არის თბილისში და ძალიან საინტერესო ადამიანები დაელაპარაკებიან მაყურებელ საემეთერის საშუალებით. საინტერესო ინფორმაცია საინტერესო ადამიანებისგან. ქართულ კინემატოგრაფს 3 წლის მანძილზე მთელ მსოფლიოში 14 მილიონი მაყურებელი ყავდა ეკრანზე. ეს უდრის 500-600 მილიონ ადამიანს, იმიტომ რომ ის 14 მილიონი არის კვალიფიციური მაყურებელი. 350 პუბლიკაცია ქართულ კინოზე. ჩვენზე, ქართულ კინოზე მთელ მსოფლიოში წამყვან გამოცემებში. ქართული კინო როგორც ქვეყნის არაოფიციალური ელჩი მსოფლიოში. ქართველი რეჟისორები დიპლომატებივით დადიან მთელ მსოფლიოში და ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ. მსოფლიოდან საქართველომდე ვის უნდა ქართული ფილმების ყურება? დღეს ქართველ მაყურებელს ძალიან უნდა ქართული ფილმების ყურება და არ უნდა ინდური, თურქული, ირანული სერიალები. ქართველ მაყურებლამდე ჩვენ ვერ მივდივართ. არ გიშვებენ. რატომ ვერ მიდის ქართულ მაყურებლამდე ქართული კინო? მიდიოდა მშელობა 9 თვის განმავლობაში. როგორ უნდა ჩამოყალიბდეს კომისია, რომელიც გადაწყვეტს, როგორი სერიალი უნდა გადაიღოს 9 თვის განმავლობაში? მე ერთი კითხვა მინდა დავსვა, ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი და უპასუხოდ დარჩენილი კითხვები პულსის ეთერში. ქართულ მაყურებელს რა ურჩევნია ეგ, არ ვიცი, თურქული სერიალი თუ? აი ეს გადაწყვეტილების მიუღებლობა, სადღაც სირაქლემას პოზიციაში დადგომა, ეგ არის ყველაფერი იმითი გამოწვეული, რომ ვერ მუშაობს აი ეს ხელისუფლების ვერტიკალი. მანქანა. ოჯახურ შემოქმედებითი ტანდემი ქართული კინოსა და საქართველოსთვის. რუსიკო ახერხებს კინოს გადაღებასაც, ქართველების გამრავლებასაც და მე მგონი კიდე რამოდენიმე შვილი და რამოდენიმე ფილმი გველოდება წინ. ხო ასე ეზურა. როგორ უძლებ ცოლ რეჟისორს ამეხსენი? მაგარი ნერვები გაძლო. ცოლი უნდა ხაჭაპურს აკეთებდეს სულ და უნდა ჰქონდეს ფილმში ხელები და ეს ფილმებს იღებს. კომფორტულია რუსთანთან ერთად არამარტო მუშაობა, არამედ ცხოვრებაც. ცხოვრება და მუშაობა კინოში და კინოსთვის. მე იმედი მაქვს, რომ საბოლოოდ მაინც ქართულ კინემატოგრაფში დარჩებიან ისინი, ვისაც ძალიან უყვართ ქართული კინო და ვისაც აქვს უნარი ურთიერთ თანადგომის და დახმარების. ნახეთ კვირას კინოანატომია ქართული კინოს პრობლემებზე. რუსუდან გურჯიძე და ზურაბ მაღალაშვილი სტუმრად ბუბა ხოტივართან.